უდაბნო შვიდი ვარ. უდაბნო სახარა. სახარა არის საქმე. საძური არ არის იქ. არა. წავიდეთ პატარა პალატკას წავიდეთ და გავშიქეთ. არ. მორიელი. მე თქვენთან ვარ. მორიელი არ ჯობია კაცებს. იქნეს რა ბოლო-ბოლო. უნდა წაიღო ანტიმორიელი არსებობს. არა, იმ წამსი ამოწევს და всё. ну и да, это тоже санкт. Я ведь сгачнее садикмен. То ли хаос будет. А не раз там пару. Да.